დედა, ეს დომინოები გახსოვს, ამხელა იყო რომ ვიყიდე. ჩვენ იცვითება თა სიცხეში თლადა პატარა. უივე დედა, უივე დედა, დომინოს ხალხის აღარ არის, ბიჭ, დომინო რო ვითამაშ ერთი. ის იაპონური ჯოკერი ხო არის? კი. მერე იაპონური დომინო არ არის, ერთი-ერთში რო ვითამაშ რა რაღაცნაირი. უნდა წევიდე ერთი იაპონიაში მაგ გეიხიკა ბიჭო, მთელი უბანი გახიკული არის. მე შენ და ბიჯიკია ვართ აქ გადარჩენილი, ხო? ხო. ხო. სადა ის მაგ რო არ ჭირს. სადა და იქ ექნება. დილას საქმეებს ვიხედავ, მაგრამ რაფერაც ის რაღაც დილას სარეცხია, საუთაოა, რაცხებია. აი ვიხედავ, საჭმელს გოუკეთებს ვობშე და მერე გეიღვიζებს მაგის ქალბატონი ცოლი და დაუტოვებს ვობშეს და შემოგვიერთდება, არ არსებობს. ისე მაგრად აცხა ბიჭო, მართლა მაგრა. შენ რატო ხრუკები ამ ქალაქში აქ? შარშან ამ დროს მოვლილი ქონდა ნახევარი ის რა ქვია, კურორტები და ეგ. რატო ახლა რა გამაგრებული? ეს რომ მივდივარ ჯერ რაცა პატარა პრობლემა მაქვს რა, სანამ არ მოვაგვარებ ვერ წავალ. რა პრობლემა? რა მითხარ, ვერ მოვაგვაროთ ერთად, მეგეხმარე, მაინც ტყუილა ვარ. არა, ვერ გეტყვი, პირადულია. მოვხედე ბიჭო აქ პირადული და შენი რო არის, იმიტომ გეუნები, მე გეხმარები თქვა თუ არა ისრაელი ირანის კონფლიქტს მიმკითხავს, მე ამასაგვარებ. რაშია საქმე, რაში მითხარ? რაშია და იგი რომ მყავს ქალი ერთო, იცი მე შავი მანქანით რო ვიჩიტე და ხა ნახე ჯიბი. უი, უი, შემაღვარ, მაგრამ აი მაგარი მანქანა. მაგარი მანქანა კი, ბაითი უნდა ნახო შენ რა ბაითი აქვს მაგარი არა, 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 საუბრობ. მაგას ვეჩხუბე, კაროჩე და პატარა ცუდ ხასიათზე ვარ რა. რაზე იჩხუბე, რა ვიცი, მაგრამ ბიჭო, რაზე ვეჩხუბეთ და მაგან ასე მითხრა, შენო ჩემთანო იმიტომ ხარო ბევრი ფული რომ მაქვო. კაი მანქანა რომ მყავსო და აგარაკები რომ მაქვო. ხედავ, ია. მე შენ რა უთხრა, მე? მე რა უთხარი და ბები ისტო ლაქალს, მაგას რა ვერ გაგადრებ თქვა და წამევედი აქეთ მივიჯახუნე კარგი. ეი, ვენაცვალე მანქანის, ხო გამოგაბონძულა გარეთ. მასე გეკუთვნის და მასე იქნება ახლა მაინც მეიხმარო პატარა ტვინი და ჭკუა დააყოლო საქმეს და მეიყვანე, ვიცი, რა ვიცი, კაი გვაქვს, მე 1000 და ოჯახს შექმენ და რაც ხა იქ და მე ეშობე მაქიუნგეს, რა ქვია, მაღვალაკი ქალების არ გათენებულა ჯერ რა იყო. რიკიტაკეთ. ყოველ დღე არ მოგბეზდა, ე ცოლი მეიყვანე, ცოლი მეიყვანეს ძახილი რა, აი პატარა ხარ მაგულავე ბიჭო, მეიყვანე, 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 დამღალა რა. რამდენ ხან გინდა ბიჭო, ე მაგულავე, მაგულავე რაია, არ გულაობდი ამდენ ხან? სახლში ვერ გიყურებ და ეზოში. რამდენი წლის ხარ ერთი მითხრა შენ? 28-ის მერე? ე 28-ის მერე? 28 წლის რო ხარ ბიჭო, აღარ არის დრო, დროა უკვე ბიჭო, დროა უკვე გეუნები. შენ რამდენი წლის ხარ ერთი შემახსენე? რა, რამდენ მე რა შუაში, რა, ცოლის ხო, შვილი ხო, შვილი, 65-ის ვარ, მე რა. მე ცოცხალი ხარ კიდე? ცოცხალი ხარ შუაში, ცოცხალი ვარ, რა. დროა უკვე, დროა, ბიძია, დრო. შენ გადაკრა ახლა იმას და ცოლი მე მაცადე რა შეიძლება გამოვა დომინოს თამაში. რა შენი ბირჟას დაჯდომა ვინა აპერი.